მოგესალმებით, სტუდია ერი მედია იწყებს გადაცემათ ახალ ციკლს კავკასია და მსოფლიო. Ეს არის პოლიტოლოგიური გადაცემა, შეიძლება ითქვას, საუბარი იქნება იმ თემებზე, რომელიც დაკავშირებულია გეოპოლიტიკასთან, კავკასიის როლთან, კავკასიის რეგიონის როლთან, გეოპოლიტიკურ სივრცეში, რას გვაძლევს მსოფლიო ჩვენ, რას გვთავაზობს მსოფლიო ჩვენ, რას ვაძლევთ ჩვენ მსოფლიოს. Da, im წინააღმდეგობებზე, გამოწვევებზე და რისკებზე, რომელიც დაკავშირებულია ჩვენს რეგიონთან, რომელიც ჩვენი რეგიონისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, ამ თემებზე იქნება საუბარი. Შევეცდებით თქვენ კითხვებს გავცეთ პასუხი, რასაგვირველია თქვენ შეგიძლიათ ჩვენი გვერდის მეშვეობით გამოგვიგზავნოთ ეს კითხვები. Კითხვები რასაგვირველია თემატური უნდა იყოს, დაკავშირებული უნდა იყოს ჩვენი რეგიონის პრობლემებთან, ჩვენი ქვეყნის პრობლემებთან. სხვა შორის საუბარი იქნება იმაზე, რა ფუნქცია გვაქვს ჩვენ არამხოლოდ მსოფლიო მასშტაბით, როგორც გვიყვარს ხოლმე ქართველებს საერთო საუბარი, არამედ ჩვენი რეგიონის მასშტაბით. Რა ფუნქცია აქვს საქართველოს როგორც რეგიონალურ ცენტრს? Რა ნიშნავს კავკასიური ერთიანობის იდეა? ყველაფერი ამ თემებზე იქნება საუბარი, მაგრამ დღეს პირველი გადაცემაა და მოდი ესე შევთანხმდეთ. Ესე ჩვენ დავიწყებთ საუბარს იმ მნიშვნელოვან თემაზე, როგორიც არის რუსეთ-უკრაინის დაპირისპირება. Როგორი არის რამდენად რეზონანსულია მსოფლიოს დაპირისპირება და რა, ასე ვთქვათ, რა როგორ ეს დაპირისპირება როგორ იმოქმედებს საქართველოს მომავალზე და საქართველოს დღევანდელობაზე სხვადასხვა, იმიტომ რომ უკვე ჩანს ძალიან კარგად, რომ საქართველოს სტალღები, რომელსაც ავრცელებს ეს კონფლიქტის ზონა, საქართველოს ნაპირსაც ეხეთქება, ასე ხატოვნად შეიძლება ეს ყველაფერი შეფასდეს. მოდი დავიწყოთ ასე. Იმისათვის რომ გავიგოთ ამ დაპირისპირების ასი, რუსეთ-უკრაინის დაპირისპირების ასი, ეს დაპირისპირება ძალიან სერიოზულია მოგესალმებით. Ცოტა ისტორიაში უნდა ჩავიხედოთ, ფურცელი უნდა გადავაბრუნოთ ისტორიისა და გავიხსენოთ, რას წარმოადგენს კიევი რუსეთისთვის და რუსებისთვის. Რა არის კიევი რუსებისთვის? მართალია, ეხლა დღეს ორ სახელმწიფო შორის დავა, უკრაინასა და რუსეთს შორის, მაგრამ მოგესალმებით, იყო დრო, როდესაც ეს ორი სახელმწიფო იყო ერთიანი დიდი რუსეთის იმპერია, და ეს დიდი რუსეთის იმპერია წარმოიშვა ზუსტად იმ სივრცისაგან, სადაც დღეს არის განლაგებული უკრაინის დედაქალაქი კიევი, რომელსაც ყველა რუსისთვის აქვს ეს განსაკუთრებული საკრალური დატვირთვა და მას შეიძლება ითქვას, შეიძლება კი ასე ქვია. Მოდი რუსულად ვიტყვი ამ ტერმინს, იმიტომ რომ ეს უფრო გასაგები იქნება და უფრო ამომწურავია. Ეს არის პრამატერ რუსკი ხარადოვ. დაახლოებით ესე ჟღერს. ეს ნიშნავს ბრიტა, ეს ნიშნავს საწყისი, ეს ნიშნავს ყველაზე უფრო საპატიო ადგილი რუს ქალაქებს შორის. კიევი ჩამოყალიბდა ადრეულ შუა საუკუნეებში და ნელ-ნელა იქცა რუსული ქალაქების წინამძღვრად, ხელმძღვანელად. მაშინდელ რუსეთში, იმ პერიოდის რუსეთში, კიევის მართველი ითვლებოდა მთავარ მართველად, თუ შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ იქ არ იყო ხელმწიფეობის სისტემა, ეს ინსტიტუტი არ არსებობდა ჯერ, იმპერატორის ინსტიტუტი, რომელიც მერე გაჩნდა, მეფის ინსტიტუტი, იყო მთავრის ინსტიტუტი. Და აი კიევის მთავარს ასეთი სახელი ერქვა, წოდება ჰქონდა, დიდი მთავარი. დანარჩენ ჩვეულებრივი მთავრები იყვნენ. Ეს არის ერთიანი სახელმწიფო, რასაკვირველია. Ეს იყო სხვადასხვა სამთავროების ერთობა ან არერთობა, ნუ იყო შემთხვევები, როდესაც ეს იყო დაშლილი ცალკე სამთავროებად, იყო როცა გაერთიანებული იყო კიევის გარშემო, მაგრამ ასეა თუ ისეა, კიევის საკრალური ადგილია რუსებისთვის. ეს არის ადგილი, საიდანაც დაიწყო, ასე ვთქვათ, ერთიანობა რუსეთისა. ეს არის ქალაქი, სადაც შეიქმნა რუსეთის მართლმადიდებლობის პირველი განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, ძეგლები და საიდანაც მართლმადიდებლობა, რუსული მართლმადიდებლობა, რუსული სულიერება წამოვიდა ზუსტად კიევიდან. Მე ამას იმიტომ უყვები, რომ დღეს რუსები და უკრაინელები იბრძვიან ზუსტად ამ ქალაქისათვის. Და ნებისმიერი რუსისთვის კიევის, ასე ისე ვთქვათ, დაკავება და უფლება, ეს ნიშნავს, რომ ფესვებთან დაბრუნებას, ერთიანობას იმ იდეასთან, რომელსაც საერთო რუსული იდეა ქვია. Თუ გინდათ ასე, როგორც იტყვია, ველიკო რუსული იდეა ქვია.
საუკუნეების პროცესმა ისე განაპირობა, რომ ერთ მომენტში შეიქმნა ასე თქვა სამი რუსული სივრცე. Ეს იყო ველიკარასია, ეს იყო მალარასია, ეს იყო ბელარუსია. Აი მალარუსია ზუსტად დღეს უკრაინა. Radgan ეს სულიერების, გარკვეული სულიერების ტვირთი აწევს კიევს, რადგან განსაკუთრებული სიმბოლოა რუსულ ცნობიერებაში. Და ამისი დაკავება კიდე ერთხელ მეორე ფეს ნიშნავს, რომ რუსული სულიერების საფუძველთან დადგე. Ასევე დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რა მდგომარეობაში მიიღებს საბოლოო ჯამში, როგორ მოხდება ამ ქალაქის ასე თქვა დაუფლება. Თუ ეს იქნება ნანგრევების გროვა ეს ერთია. Tu ești არის სხვა ფორმით მოხდა ამის ასე თქვა ხელში ჩაგდება კიდევ სულ სხვა არის. Ასეა თუ ისეა მე შემიძლია უბრალოდ ისტორიის რამოდენიმე ფურცელი გადავშალო და გითხრათ რომ კიევი არაერთხელ გადასულა ხელიდან ხელში. Სხვა შორის სამთავრობოების დაპირისპირების დროს თავის დროზე ვლადიმირის სამთავროს, სუზდალის სამთავროს, რიაზანის სამთავროს, კიევის სამთავროს ერთმანეთში დაპირისპირების დროს არაერთხელ მომხდარა რომ კიევი ხელიდან ხელში გადასულა ერთი მთავრისგან მეორე მთავარზე. Მაგრამ ის რომ კიევი მიწასთან გაესწორებინოს, ეს მოახერხა მხოლოდ ორმა დამპყრობელმა. დიდმა დამპყრობელმა ერთი იყო მონღოლების ხედარ მთავარი ბათუ, ჩვენთვისაც საკმაოდ ცნობილი, ჩვენი ისტორიისთვისაც საკმაოდ ცნობილი და მეორე იყო მეორე მსოფლიო ომის პერიოდში ადოლფ ჰიტლერის არმიის მიერ იქნა მიწასთან გასწორებული კიევი, ყოველ შემთხვევაში საკმაოდ დიდი დანაკარგით მოხდა. Am ქალაქის გერმანელების მიერ დაკავება. Აი დღეს კიევი დგას ამ საშიშროების წინაშე. Ქალაქის აღება არის უაღრესად რთული. Ქალაქის დამცველების და გარდა დამცველების ესე ვთქვათ, სულისკვეთების გარდა არსებობს კიდე გარკვეული სამხედრო ტექნოლოგიები, რომელიც გამოყენებულია ქალაქის დაცვის თვალსაზრისით. Და კიევის დანგრევა ნიშნავს, რომ იმ გზას დაადგა, რა გზას დაადგა თავის დროზე, რა გზას დაადგა თავის დროზე. Დაადგნენ მონღოლები და შემდეგ გერმანელები. Ეს ნიშნავს, რომ ესე იგი პრაქტიკულად საკუთარი დრიტა, საწყისი გაანადგურო დაპირებით, როგორც შევიეთ ხოლმე დამპყრობლებს, რომ მე ისევ ავაშენებ. Რა გითხრათ, აი ეს არის უზარმაზარი დილემა, რომელიც ახლა აი ამ ქალაქისთვის მებრძოლების წინაშე დგას, მაგრამ უზარმაზარ უპირატესობას ანიჭებს ქალაქის დამცველებს. Ეს ახლა იმიტომ თქვი, რომ პრაქტიკულად უახლოეს დროში დაიწყება ამ ქალაქისთვის გააფთრებული ბრძოლა და ამ ბრძოლას ექნება თავის სამწუხარო შედეგები. კიევის თაობაზე ყურადღება იმიტომ გავამახვილე, რომ გეოპოლიტიკური აქცენტი დღეს, გეოპოლიტიკური დაპირისპირების ცენტრი არის ზუსტად ეს ქალაქი. Якцет ყურადღება მე არ ვამბობ უკრაინა, იმიტომ რომ უკრაინასთან დაკავშირებით ბევრი ასე ვთქვათ სხვა ვერსია შეიძლება იყოს. Შეიძლება არც იყოს საჭირო მთელი უკრაინის დაკავება, როგორც რუსული მხარე ამბობს. მეორე მხარე შესაძლოა ამას ფიქრობს, რომ თავარი დარტყმა აღმოსავლეთ უკრაინას და უკრაინის ცენტრზე იქნება. Якцет ყურადღება მე არ მისაუბრია იმ ისტორიაზე, რამ განაპირობა უკრაინელების და რუსების დაპირისპირება, თუმცა მე მგონი დაკვირებული მკითხველი, მკითხველი თუ მსმენელი დიდი ბოდიში უკაცრავად მიხვდება, რომ ესე იგი კიევისთვის ბრძოლა, რადგან ვახსენეს, იმას ნიშნავს, რომ უკრაინისთვის ბრძოლა მოსკოვისთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. მე ცოტა ხნის წინ ვახსენე ბელარუსია. Რუსები თვლიან, რომ მოსკოვში თვლიან, რომ თავისი ეს გარკვეული იდეოლოგიური ნარატივი არსებობს ასეთი, რომ იმისთვის, რომ მოხდეს რუსული სახლის გაერთიანება, ამიტომ საჭიროა ეს სამი ყოფილი რუსული სივრცე იყოს ერთად, ანუ ველიკარასია, ბელარუსია და მალარუსია, ანუ უკრაინა დღევანდელი. აი ერთად უნდა იყოს ეს, იმიტომ რომ რუსული იდეის მთავარი ნაწილია რუსული ერთიანობა, რუსული მოსახლეობის, რუსული წარმომავლობის ტომების ერთიანობა და მათ შორის ეს გაუცილებელი ამ ერთიანობისთვის სიმბოლო კიევის დაბრუნება. ეს არის იდეოლოგიური ნაწილი. ახლა პოლიტიკური ნაწილზე აღარ გავამახვილე ყურადღებას, იმიტომ რომ იმდენი იწერება ამ ისტავობაზე, რომ ალბათ არც კი ამაზე განსაკუთრებული ლაპარაკი. მოკლედ ასეა თუ ისეა, ჩავთვალოთ, რომ საუბრობთ ახლა იმ იდეოლოგიურ ნაწილზე, რომელიც
არ არის მანდამაინც დეკლარირებული, მანდამაინც ცნობილი, პროპაგანდირებული, მაგრამ პუტინის ხელისუფლების ძალიან ისეთი სერიოზული იდეოლოგიური ბაზა ზუსტად ამას ეფუძნება რუსული სამყაროს, რუსული სივრცის, ეგრეთ წოდებული რუსკი მირის აღდგენა და მისი განსაკუთრებული სიმბოლოს კიევის დაბრუნება. Ახლა რაც შეეხება მეორე მხარეს. Მეორე მხარეს აქვს თავისი სიმართლე, რომელიც აბსოლუტურად გასაგები და მისაღებია. Მეორე მხარე არის დამოუკიდებელი სახელმწიფო. Მეორე მხარე თვლის, რომ მისთვის ესე იგი, ასე ვთქვათ, მასზე მოხდა თავდასხმა და ესე სია, რა მარტო მეორე მხარე არ არის, მთელი მსოფლიო ამაზე დგას და ეს აბსოლუტურად ლოგიკურია. Მოკლედ, ერთის მხრივ მიდის უზარმაზარი გეოპოლიტიკური დაპირისპირება, მის შემიძლია პირდაპირ თქვა, რომ ეს არის რუსეთის და დასავლეთის ბრძოლა უკრაინის ტერიტორიაზე. Ეს არის ერთი მხარე მედლის და მეორე მხარე არის რამზადზე ზემოთ მოგახსენე, ეს არის იდეოლოგიური ბრძოლა თვითონ ერთი წარმოშობის ხალხის წიაღში, ერთიანი სივრცის შესაქმნელად და ერთიანი სიმბოლოს აღსადგენად. Ახლა მინდა მივაქციო განსაკუთრებული ყურადღება რა სტადიაშია დღეს ეს დაპირისპირება. Ის რაც დღეს ხდება, ეს არის საშინელება, კიდე ერთხელ უსვამ ხაზს, რომ ესე იგი აბსოლუტურად მოძმე ხალხებს შორის არის უზარმაზარი ომი, უზარმაზარი მსხვერპლით. ის, რასაც ჩვენ ხვდებით მედიის ფურცლებზე ან ვისმე ტელეეკრანიდან, ეს არის ამბის 0,1%, შეიძლება უფრო ნაკლებიც. Იმიტომ რომ ტრაგედია ომისა, რომელიც ჩვენ არაერთხელ გამოგვიცდია, ბევრად უფრო მასშტაბურია თვითონ იმათთვის, ვინც ამ ომში არის ჩართული ან ომის ტერიტორიაზე ცხოვრობს, და ბევრად უფრო მნიშვნელოვანია იმ ადამიანებისთვის, ვინც ვისი ახლობლებიც და მეგობრებიც ამ ომში იღუპებიან და თან თუ თვითმხილველი ყავს თვითონ ეს ადამიანები ამას ყველაფერს. ამიტომ პოლიტიკურ ნაწილს განსაკუთრებით არ შევეხები, უბრალოდ ვიტყვირო დღესაც მიმდინარეობს ბრძოლები სხვადასხვა სივრცეში, უკრაინის სხვადასხვა სივრცეში. წინააღმდეგობის აბსოლუტურად ჰეროიკულ მაგალითს გვაჩვენებენ უკრაინელები, ცალკეული სამხედრო შენაერთები, ცალკეული ადამიანები, სამოქალაქო პირები, ქალები, კაცები. ეს არის უზარმაზარი ტრაგედია, როდესაც თანამოძმეების შორის ხდება ასეთი დაპირისპირება, მაგრამ ხდება. ეს არის მთავარი, რაც მე მინდოდა მეთქვა და თუ ჩვენ ჩემ აზრს, ესე იგი, ასე ვთქვათ, მნიშვნელობა აქვს, მე ახლა ორ სიტყვას მოგახსენებ პერსპექტივაზე, რომელიც აქვს ამ ომს და როგორ შეიძლება განვითარდეს. ჯერ ისეთ ემოციურ ნაწილს შევეხები და შემიძლია გითხრათ, რომ ეს ომი როგორ ჩანს, როგორც არ უნდა დასრულდეს, უზარმაზარი ტრაგედია შეიქმნება თვითონ ამ, ესე ვთქვათ, ამ ხალხებს შორის და ის გაერთიანება, რომელსაც გეგმაში აქვს, ვთქვათ, მოსკოვის ხელისუფლებას არ შედგება, მაგ სულიერ გაერთიანებას ლაპარაკი, იმიტომ რომ ასეთი ტიპის გაერთიანება არ ხდება ხოლმე ამ ფორმით. და თავარი ის არის, რომ იდეური თვალსაზრისით ის რაც უნდა ერთიანობის ის ფორმა, რაც უნდა ამ დიდი ერის ერთ ნაწილს, ანუ მოსკოვს, მეორე ნაწილს არ უნდა. ეს ფაქტია. და ამიტომ სულიერი განხეთქილების, ესე ვთქვათ, ღრმული კიდევ უფრო გაღრმავდება. ეხლა რაც შეეხება ფაქტობრივ მონაცემებს, ფაქტობრივად შემიძლია ესე გითხრათ, რომ შეიძლება ეს ომი ნებისმიერი შედეგი დამთავრდეს, შეიძლება ეს იყოს კიევის დანგრევითა და განადგურებით უკრაინის დასაკუთრება მოსკოვის მიერ, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან აქტიური წინააღმდეგობას უწევს ამას დასავლეთი. შეიძლება უკრაინელების გამარჯვებით დამთავრდეს, იმ თვალსაზრისით, რომ დასავლეთის დახმარებით რაღაც გარკვეულ პარიტეტულ სიტუაციას მიაღწიონ, მაგრამ პრინციპში ტრაგედია ისეთი შედეგით იქნება, ისეთი შედეგის ტრაგედია იქნება, რომელიც საბოლოო ჯამში მოიტანს ორივე მხარის, მებრძოლი მხარის ეკონომიკურ განადგურებას და ამის ნიშნები ახლა აშკარად არის. ძალიან სერიოზულ დარტყმას ორივე ქვეყნის ეკონომიკაზე, მონეტარულ სისტემაზე, საფინანსო ინსტიტუტებზე, რა ვიცი, ადამიანების ფსიქიკაზე. და მე საბაჭირება მრჩება, რომ ეს ამ მხარისთვის იქნება ძალიან სასიამოვნო. და არა მხოლოდ ხუდაშორის იმ მხარისთვის, რომელსაც ებრძვის რუსეთი დღეს უკრაინის ტერიტორიაზე, ანუ დასავლეთისთვის. აღმოსავლეთის ძალიან კმაყოფილი იქნება ამ მდგომარეობით, იმიტომ რომ ერთ-ერთი სერიოზული მეტოქე, ისეთი მეტოქე, როგორიც არის რუსეთი, დასუსტდება ძალიან სერიოზულად.
და შემდგომში გარკვეული წლების განმავლობაში ის ვეღარ ითამაშებს იმ როლს, რომელსაც თამაშობს ევრაზიულ კონტინენტზე და არა მხოლოდ ევრაზიულ კონტინენტზე, არამედ მსოფლიოში. აი ეს არის ზოგადი მოცემულობა. ახლა შეიძლება ჩვენს და მაყურებელს გაუკვირდეს, რომ მე არ მივყვები ისეთი მიღებულ ნარატივს, ერთი აგრესორია და მეორე მსხვერპლი, და არ მივყვები იმიტომ, რომ ეს არის ყველაზე მარტივი ფორმულა, როდესაც ერთი მხარე აგრესორია, მეორე მსხვერპლია, ყველა ამაზე ლაპარაკობს. მე მინდა უბრალოდ პრობლემის ის კუთხეც დაგანახოთ, რომელიც ხვალ აუცილებლად დაგვიდგება, თუ საქართველო ამ ომში ჩათრეული არ აღმოჩნდა რაღაცა ფორმით. დაგვიდგება ის, რომ პრაქტიკულად ჩვენ მივიღებთ ორ დიდ ქვეყანას, დაქცეულს ეკონომიკურად და მორალურად განადგურებულს. და მორალურად განადგურებული იქნება ამის გარანტიას გაძლევთ ორივე მხარე, იმიტომ რომ ის რაც საერთო ოდნავ მაინც აკავშირებდა ამ ორერს, ხვალინდელი წლისთვის ეს კავშირი, ხვალინდელი და დღევანდელი წლისთვის ეს კავშირი გაწყვეტილია. ეხლა საქართველოს ომში ჩართულობა რატო ახსენე? იმიტომ რომ როგორც მე ვხედავ, ბევრი სერიოზული ძალა ისეთი, რომელიც ძალიან უნდა, რომ საქართველოს ტერიტორიაზეც საბრძოლო მოქმედება გადმოინაცვლოს, და ვხედავ ამის მოცემულობას. ალბათ აი ამ დათქმისმერე კითხვები გაჩნდება, რატო გონია მე ეს ასეა. ანუ მე შემიძლია ფაქტობრივ მასალასაც დავეყნო ირიბს ყოველ შემთხვევაში, მაგრამ ამით არ შეგაცხნული თავს, უფრო სწორედ არც ამაქვს ამის თქმის უფლება ჯერჯერობით, იმიტომ რომ ეს ყველაფერი დასახვეწია, მაგრამ მეორე რამის მეორე მხრივ შემიძლია გითხრათ, რომ ამის თქმის საფუძველს მაძლევს მოვლენათა გამიტარების ლოგიკა. ტრადიცია, რომელიც არის პოსტსაბჭოთა სივრცეზე, როდესაც დაპირისპირებული მხარეები ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ სხვა ძალები ჩაერთონ კონფლიქტში, რათა მოხდეს ერთგვარი ძალების გადანაწილება, ერთის მხრივ აგრესორი გამოჩნდეს ბევრად უფრო ფართო მასშტაბის აგრესორი და მეორეს მხრივ შესუსტეს მეორე მხარეზე უკვე ზეწოლა იმ ფორმით, როგორიც არის დღეს. მე მინდა რომ ჩვენი გადაცემის პირველი ნახევარი აი ამ ზოგადი საუბრით შემოვფარგლო და გითხრათ, მიგითითოთ იმ მიგანიშნოთ უფრო სწორედ იმ საფრთხეებზე, რომელიც არსებობს, და გარდა ამისა მიგანიშნოთ იმ ტრაგედიაზე, რომელიც მოწმენი ჩვენ ვართ, რომელიც ამოწურვა და ესე ვთქვათ ლიკვიდაცია უახლოეს დროის განმავლობაში ნამდვილად არ მოხდება. ჩვენ შევეცდებით იმ კითხვებს გავცეთ პასუხი, რომელიც ჩვენმა მსმენელმა და მაყურებელმა სოციალური ქსელების თუ საიტზე აქტიობის საშუალებით მოგვაწოდა. ეხლა რო გითხრათ, როცა კითხვის უყურებ, ერთი იგივე კითხვა მიტრიალებს თავში კრებითი კითხვა. გვეშველება რამე ცნობილი კითხვა მოგესწენებათ, მაგრამ აქ ხო იგივე პათოსია, მაგრამ დანაწილებულია უფრო თემების მიხედვით, და ძირითადი ჟღერადობა ასეთია: თუ გაიმარჯვა რუსეთმა, მერე რა მოხდება? თუ გაიმარჯვა უკრაინამ პლუს დასავლეთმა, ჩათვალე დასავლეთმა, მერე რა მოხდება? და ჩვენ ამასობაში რა გვემუქრება? ახლა ერთი შეხედვით შტაბეჭდილება რჩება, რომ ეს არის მიამიტური კითხვები. მაგრამ სინამდვილეში ეს არის კითხვები, რომელიც აწუხებს ხალხ, საზოგადოება, საქართველოს მოსახლეობას, და არა მხოლოდ საქართველოს, ხოდაშერე ჩათვალეთ, რომ ეს კითხვებია კავკასიის რეგიონის მოსახლეობის, განსაკუთრებით სამხრეთ კავკასიის მოსახლეობის მიერ დასმული კითხვებია. ჩავთვალოთ ასე ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ ანა პასუხები ყველასთვის, უფრო სწორედ ეს კითხვები თავისთავად ყველასთვის მნიშვნელოვანია, პასუხები შესაბამისად ყველას აინტერესებს. ახლა მე შევეცდები ჩემებური ინტერპრეტაცია, ჩემებური ვარიანტები შემოგთავაზოთ ამ პასუხებისა, ანუ ჩემი ნააზრევი იმ ლოგიკიდან გამომდინარე, რაც ხდება, ჩემი ნააზრევი მოგახსენოთ. შარშან წინ პანდემიის დაწყებამდე მე გახდით ჩემი პროფესიული საქმიდან გამომდინარე, გახდით ირანში. და მახსოვს შეხვედრა ისპაჰანის უნივერსიტეტში, ისტორიულ ფაკულტეტზე, იქაურ პედაგოგებთან, დიდხანს ვისაუბრეთ სხვადასხვა თემაზე, რომელიც დაკავშირებული იყო ბუნებრივია ახლო აღმოსავლეთის შემიმდინარე პროცესებთან, მაშინ ძალიან აქტუალური იყო სირიის პროცესი, რომელიც დღემდე აქტუალურია, ის რაც სირიაში ხდება. მოკლედ, და იქ იყო ძალიან საინტერესო პასაჟი.
და ეს პასაჟი პასაჟის თაობაზე მქონდა საუბარი. Კერძოდ, საუბარი შეეხო ამასიის ცნობილ ზავს, რომელიც 1555 წელს დაიდო და რომელიც მიხედვითაც სამხრეთ კავკასია და კავკასიის რეგიონი ზოგადად თურქეთმა და ირანმა გაიყვეს ის იგი ვერტიკალის მიხედვით შუაზე აღმოსავლეთ საქართველოს დარჩა. Irans, ხოლო დასავლეთ საქართველოს თურქეთს. Და სხვა შორის აი ამ თემაზე გქონდა საუბარი. Იქ მოვისმინე ძალიან საყურადღებო ნათქვამი ერთ-ერთი პროფესორის მიერ. ნათქვამი იყო ასეთი, რომ ამასიის ზავი დღემდე არავის არ გაუქმებია. Და ფსიჩუმე ჩამოწვა. შემდეგ შემ რეაქციას დაელოდა. Მე რასაგურველი იქ ისტორიულ ცვლილებებზე მქონდა გამამახვილი ყურადღება. Რომ 21 საუკუნეა რო სხვანაირად რა დროს 1555 წელს დადებული ზავია, მაგრამ ვაწყობდი რომ ადამიანები თავისებურად ფიქრობენ. ეს ახლა ეს არ ნიშნავს იმას რასაკვირველი რომ ამასიის ზავს არ იმე გამოკიდებული და მართლა ეგრე მოხდება, მაგრამ აქ სხვა რამეზე საუბარი იმაზე რომ მიუხედავად 21 საუკუნეობისა, მიუხედავად უამრავი პერიპეტიისა, რომელიც რომელსაც სოფლიო შეცვალა, მიუხედავად გეოპოლიტიკური აქცენტების სხვადასხვანაირი განაწილებისა, ცნობიერებაში, როგორც თურქული, ისე ირანული პოლიტიკური ელიტის დარჩენილია მაინც, რომ სამხრეთ კავკასიის გადანაწილების ასეთი სქემა, როგორც არსებობდა, დღეს ეს სქემა თუ არ მოხდება პოლიტიკური, ესე ვთქვათ, მიერთება ამ მხარეებისა, მე არ ვლაპარაკობ მარტო საქართველოზე, მე ვლაპარაკობ საერთოდ კავკასიაზე, თუ არ მოხდება ყოველ შემთხვევაში გავლენების სფეროთ მაინც რჩება. ერთი შეხედვით ცოტა უცნაურია, მაგრამ პრინციპში ეს განწყობები, როგორც ჩანს, მაინც შენარჩუნებული ამ ქვეყნებში და არა მარტო ამ ქვეყნებში, ყველა დღეს იქიდან გამომდინარე გეოპოლიტიკური ვითარება, უბრალოდ სოფლიო წესრიგი. Poți să gavăcetot. Am pasat tot așa ușor de scuanele de tweet-uri. Sopliu este sigur român, s-a tăscrat tot cumva de altfel. Da, ingra. Trebuie ari chamogale de bis proces. Da, cu el am scuili motamașe regionaluri. Tu sopliu mașta bis stilops, scuili politicuri motamașe stilops. Răcele ba meti adgili dai ca osim zisqueș. Da, este proces în zel de ba amazia sul brzola ci da o bagauta e beli. Cu el este da pe nispire ba romeris peșciungarșe mohteba amis. Akidan are gamomdinare bzola resursebistvis, bzola resursebis transportirebistvis. Siriis konflikti kho imitom daizqo, ro Qataris gazi Evropashi ar moqvadriliqo. Da bevri sva ekhla, romeli ert'i chamagitvalt Qarabakhis konfliktis ganakhleba magalitad, Qarabakhis konfliktis shedegebi da ase shemde. Moqlet asia tu isia es bzola zalyan aktivur fazashi shevida. Tan akhala-akhali motamashiebi chtebian, tu adre Kavkasiistvis da Shavizvistvis tu Kaspiizvistvis bzolebi midinareobda ასე ვთქვათ, რამდენიმე ქვეყანაში არის დღეს გაჩნდა რეგიონალური ლიდერები, რომელსაც თავის ამბიციები აქვს და ამხრივ თურქეთი არის განსაკუთრებულად თვითსაჩვენებელი და მისი ხელმძღვანელი, რომელიც განსაკუთრებული ავანტიურული პოლიტიკით გამოირჩევა, მაგრამ ვერ წაართმევ, რომ მართლა ესეთი ნაყოფიერი და ავტორიტეტული პოლიტიკოსად ჩამოყალიბდა მე ერდოგანს გულის ფუნებრივი. Მოკლედ, აი ეს ამ ბრძოლის ეპიცენტრში ვართ მოხვედრილები, ჩვენ სუსტი სახელმწიფო, რომელსაც სამწუხაროდ არ დაადგა საშველი, რომ ქვეყნიდან სახელმწიფო ჩამოყალიბებულიყო, სადღაც შუაში ვართ. Სახელმწიფო ფორმალურად ვართ, ასაკურველია, მაგრამ სახელმწიფოს მარტო დროშის, მარტო ის ატრიბუტები არ აქვს, დროშა, ვთქვათ, ჰიმნი და ასე შემდეგ. სახელმწიფო იდეა, სახელმწიფო არმია, სახელმწიფო ეკონომიკური, ძლიერი ეკონომიკური ბაზა და ასე შემდეგ. Მოკლედ, აი ამ ზღვარზე ვარ და მოკლედ, აი ეს არც თუ ისე წელში გამართული ქვეყანა სახელმწიფო, აი ამ ეპიცენტრში ვართ, ამ ბრძოლებისა, დასავლეთსა და რუსეთ შორის, დასავლეთსა და აღმოსავლეთ შორის, რეგიონალურ მოთამაშეებს შორის, ირანის და თურქეთის ამბავი მოგახსენეთ, ახლა წარმოვიდგინოთ ერთი შეხედვით, რომ რუსეთი დამარცხდა უკრაინაში. Ну, расაკვირველი რეგიონალური სახელმწიფოები თავის საღებას მოინდომებენ აუცილებლად თავის გავლენების გამტკიცებასთან. Კიდევ ერთი სახელმწიფოა, რომელიც უკვე თავის მიერვე შექმნილ აბრეშუმის გზას მოყვება ნელ-ნელა და იმას თავისი გავლენები там დამყარების სურვილი აქვს მოკლეს ჩინეს გულის ფრასაგურველია. Სოციალი ძალიან საინტერესო პოზიცია აქვს ამ თვალსაზრისით ჩინეთს, რომელიც ერთადერთი დიდი სახელმწიფოებს შორის ერთადერთი, რომელმაც რუსეთს დაუჭირა მხარი. საინტერესო, ჩინეთმა დაუჭირა რუსეთს მხარი და არა რუსეთის ოპერაციას უკრაინაში.
an Rusets da uchire zogadat mkhari da Rusetis operatsias Ukrainashi samkhadro operatsias tlats manda mains mkhars ar uchers savi tqosqvesh pozashi dgas Chineti ari im tipis sakhmtsipos ganekutneba romelis zalyan kargas dnobs takutar sizlieris da romelis tvlis ro mas sheulia miigos autonomiuri gadatsqotileba mas sheuzlia tavisi kholo da kholo tavisi interesebidan გამოვიდეს და ასეც იქნება და ეს აბსოლუტურად გასაგებიც არის ჩინეთის შემთხვევაში როგორც კი ჩათვალეს რომ მათაც შეიძლება დაემუქროს გარკვეული ხიფათი თუნდაც საბანკო ოპერაციების თვალსაზრისით მათმა საბანკო სისტემამ განსაკუთრებით დიდმა ბანკმა ჩაინა და ჩაინა ბანკმა რომელიც არის ერთ-ერთი წამყვანი ბანკი ჩინეთის სახელმწიფოსი უარი თქვა იმ ასე თქვა ეკონომიკურ საფინანსო აქციებში მონაწილეობაზე, რომელიც დაკავშირებულია ენერგომატარებლების მიმოქცევასთან ამ ორ ქვეყანას შორის. Მაგრამ არ მოინდომა მოხვედრილი იყო სასანქციო სიაში და უარი თქვა აი ამ ოპერაციების ჩართულობაზე. Მოკლედ პოზაში დადგა და ეხლა ჩაინა ბანკის ასეთი საქციელი პრაქტიკულად არის სახელმწიფოში ძალიან სერიოზული დარტყმა მოსკოვის და პეკინის ურთიერთობებისთვის. Მოკლედ, აი ამ კითხვაზე, რომელიც მოქალაქე აქ სხვა შორის რამოდენიმე გვარი სახელია ჩამოთვლილი, უბრალოდ იმდენმა დასვა ეს შეკითხვა, რა შედეგების მოუტანს ეს საქართველოს, იმ შემთხვევაში თუ რუსეთმა გაიმარჯვა, ან რა შედეგების მოიტანს თუ რუსეთმა ვერ გაიმარჯვა. რუსეთმა მოახერხა და ის ბალანსი დაარღვია. Რომელიც საუკუნეების განმავლობაში იქნებოდა რეგიონში. რუსეთმა მოახერხა და ჩაათრევინა თავი იმ კონფლიქტში, რომელიც დღეს უკრაინაში მიმდინარეობს. რუსეთის ხელისუფლება იმდენად არაშორსმხედველი აღმოჩნდა, რომ საკუთარი ასე ვთქვათ, ისტორია თავისი ხელითვე ცდილობს, რომ ისტორია შეცვალოს. ეს რაც იყო ადრეულ შუა საუკუნეებში, ის შეცვალოს დღეს ცდილობს. Da, ამის გამო ძალიან სერიოზულად წაიტეხავს არამხოლოდ ეკონომიურად სანქციების ფონზე, არამედ პოლიტიკურად, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იდეოლოგიურად წაიტეხავს ფეხს. Მაგრამ ჩვენს მოხდები სამწუხაროდ ამ ნანგრევებში, იმიტომ რომ გაიმარჯვებს თუ არა რუსეთი, აუცილებლად მოხდება აი ამ გრევის პროცესის დასაწყისი, რაც მე მოგახსენებ. მორალური გრევისა. Ჩვენზე ეს აუცილებლად იმოქმედებს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მეორებ, რეგიონალური მოთამაშეები აუცილებლად მოინდომებენ თავისი გავლენების გაძლიერებას მთლიანად რეგიონში და კონკრეტულად ჩვენზე. არ არის გამორიცხული ერთმანეთშიც კი წაეკიდონ ამ გავლენების გავრცელების პროცესში. Ეხლა მე მგონი დაახლოებით მაინც უპასუხე თქვენ დასმულ კითხვას და რა გვეშველება. Ეხლა შემდეგი კითხვა უკვე როგორც ყოველთვის რა გვეშველება. Ხო. Ისეთ რა საქართველოს ბევრად უფრო სერიოზულ პერიპეტიები ქონია, განადგურებული ყოფილა. აი ხომ ცოტა ხნის წინ განადგურებული ყოფილა როგორც ქვეყანა. ცოტა ხნის წინ გითხარით იმის თაობაზე, რომ ზღვარზე თამაშობს ჩვენი სამშობლო სახელმწიფოსა და ქვეყანას, აი ქვეყნის, აი მცნებების ზღვარზე თამაშობს. უფრო ბარის წრეში ყოფილა. Am să ne vedem la paragi arți copilă să ai tot, mă gram aici gama sulă și când lui tare vidă, tu stai timitor, o ultis gama cinilă, na da mi-a nebi, rămâne să-ți au ochi, ta vista uze, car cu ulei mesianisturi roli, tu gine misie, rogul, gine ti se da vorcot, ta cu rana politicuri, crezi si da, practic, la canat cu rebuli simți si da gama o oane, da pe asta da o că nebi. E simitor chiar ori vigrații si imedi, mai cam sa cu trebuie. Ne vreau să la paragi copii, mă să respecti ura ti coda, a kina gama om din nerec, bam bob șem de xrom, trebuie să-l vii tare bașitski, cu rana sa ag dalien seriozului șans. Seriozului șans, și asta mai prior da ușos, mocnili politica ați armos, da, oștruși și ședegi și în arciun os romelii stresare, da, hoalin de la treze, sustati mocmentos, hoalin de la tris, cam o să o evident gama om din nerec. Ისეთი შეცდომები არ უნდა მოხდეს, როგორც ხდება ამ ბოლო დღეების განმავლობაში. Ისეთი პროვოკაციებზე არ უნდა წამოიგებს, რომელსაც მუდმივად უგებენ ჩვენს ქვეყანას და ცდილობენ ამ პროვოკაციებს ჩაითრიო. Მე ვთვლი, რომ მოხალისეების თემა არის პროვოკაციის საუკეთესო მაგალითი და თქვენ თუ გაინტერესებთ, მე შემიძლია ორი სიტყვით მოგახსენოთ, რომ ის რეისი, ჩარტერული რეისი, რომელიც ვითომ წაიყვანა საქართველოს მოქალაქეები
Polonezii ăștia mereu ucrainași, ești arte tartelor reisi a cartelului și arte arșemă prenile. Ar copil la ești reisi, prostor. Și el e băvigat să-mi zamni liga, că polonezii din Roai, că ești reisi un agamă ușor, mă gram. Pe mai sunt lui provocații să răgăți națiile. O imi tot gerul, cartelul mohali se am provocații și nici arturile vrea să gurvele, iar atit un snobie revist o să zrist, mă și el e bartit să-l dă la perimele vigăță, mi-e operație, dacă e condarat-o. Otrhmoția ta scalze meti da brunda, trebuie să am trăit și Ucraina și scoate scoc pe Hnidan, e să arăți Ucraina le bi romle bi pirveli. Eu când s-am ușeut să sule bi, scoate scoate dros Ucrainis caret, mama ca să-mi zgului smob, an meore is Ucraina le bi romle bi cerchi de maticina prebi în Ucraina, în țasului, ta compactura scorobe ne-am atu cu Ucraina și magalitate Canada și eri uzar mazarul Ucrainului diaspora, romeli cerchi de revoluție am de țavi de am cu Ucraina și. Ai matița romat genile bi, dar prunde în anceamă uide în Ucraina și imităm rome prizolat, da e ibzuian chideuat stres Ucrainis și era revoluția le bis mharta mhar. Pare o să chitulă, pe amadem e nebis ceamusul, sunt cu tehnologie, zgzas, mecanism, rugor ce am uite în eseni. Ucraina și guli si am unui bit gevse bă, mi-te rog, amadem e ne titon țere în eseni, le-am din ima, madganma, manca în agarii de a motocicleti ca ori de o ertițers. Mi-au vorbit cu tema pulișe, grova, ramul de nimeni, da mi-a nici amusul, ca o tema, iulie sfamba, ucrainul ma tema. Vezi, am mai scoat asta. Vă cred, adamia ne-a bicoi bine, im, se tocat, im gzaze, rați mat gamoieres, im sașoale pe zrați mat cia grove, im struci amusul. Ne-a hotar mă uit ginetru, ucrainele bi, romle bi, arian, cisli, da horci, mebzoli, adamia ne-a bicoi interes ucraine și ibzvis, is ucrainele bi. Se ceamă din tavisi solidă, ucep samuți adamieni, ca să pună dacă ar trebui, o gamă cu zeamnini. Neba, da, e gerim tu, mi-e pierdut atar în cele. Am uitat un lucru, arăt că ar fi provocație, e gamă cu da, imistriu, sa cartul a mocites, se tocat, rogurt scolo, tu scudeba holme, se tocat, epicentru și mă ule nebis. Dar sunt nebici emilia, că trebuie să ce în gaviere, urtule si, uzdati, celi, rodisați practicul sa cu tare, când sa ca în laboratorie și cu niște bici, dar ebi smiznit, avangarci vii gavit, cu ăla imovlen este românesc region și hte buda avangarci, uamravi, ce în imocala că șefțile, tam am baus, uamravi și stoma da uști, uamravi. Laboratorul este bzegit, hari tu cu ei, uamravi teritorie, dau gargă, da, mi-am gonit cu Ciobi ați onil, că ați rebuli politica, șeleva, socșem trăvașim. Ertiori n-a beci su când au ieșit. Ciobi, vidre isrom, epicentia muște, ti se mogli ne bisa de egiu și de egiu de adres, rad sconda, an sa cartul, sa hamci poe brbu, sa artut, kitru sniș nis, kuj da va kene. Tai lucem egit hebit, reagui șeleva, tuliro, a ez gui șeleva, zustat, mazomili, că ați rebuli politica, este politica, romelic, sa șeleva, smugțems, am urtulez droși, tavi davi zguiot, tavi gada virčinot, da mă mă să vă picrot. Mi asem gonia. Și eleba, ți-e bida, s-a s-a zricom des. Echla, hai să ragui și eleba, mă goni, am chitros, am umțură autopasuhe, o să trăși, picro prea, am umțură autopasuhe, da echla mingda, și eve hochi de aver bolo chitros, romelic, am ave context și ea, es chitroa cu eheba, tit geopoliticul Tamas, fiind samoiți cu escola peri, visați opta a esetivitare a romelii ceicna. Zegi, meore bloc este asta ce și eu mă gasenet. Politicarii, ubinzure sirea, mi-au hedat o timisero izule bulica, ghinde tu argin, am sacme și ceam care e cu amtre politicarii, schorebi sesi, martuis mecanismi, da, să șem de. Bagrem ubiți să rămâi și nu știu tocmai ce clamaze. Rodesat, tapiri spirebuli, care e biert, mă ne da tu mași ceartul e geopoliticul în schuli motamașe, dar în orice geopoliticul în schuli motamașe e pistui, se sari, zalin sa se iemă unu, imitoro, rogur țesi, erterti mati concurenti, Isus te bada, zalas cargaus. Dar vin și cum ne aset situația, ეს სხვა საკითხია, იმიტომ რომ სრული გეოპოლიტიკური მოთამაშეები მუდმივად ცდილობენ ერთმანეთს შეუქმნან პროვოკაციული სივრცე, რათა კონკურენტი როგორმე დაასუსტონ. იქნება ეს ფინანსური გზით, იქნება ეკონომიკური გზით, თუ იქნება ასე ვთქვათ, სამხედრო გზით, ანუ კონფლიქტების გზით. Სხვა შეიძლება მეკითხებიან ხოლმე, რატო არ წყდება
სოფლიოში რატო არ გვარდება არც ერთი მსხვილი კონფლიქტი ზუსტად იმიტომ რომ კონფლიქტებში ჩართულობა ამა თუ იმ ხარისთვის ბევრად უფრო სასარგებლოა კონფლიქტების გაყინულ კონფლიქტში მართვა გაყინულ კონფლიქტში ჩართულობა საკუთარი პოლიტიკის გატარებისთვის ბევრად უფრო ესეთი სარგებლიანი ამა თუ იმ მსხვილი გეოპოლიტიკური მოთამაშე ვიდრე კონფლიქტის მოგვარება კონფლიქტის მოგვარება უკვე მათ საშუალებს ხელიდან აცლებს იმ აცლის იმ საშუალებებს რაც ნიშნავს ადგილობრივ სივრცეში მარტივად შესვლას ისე იგი იქ თავის საკუთარი იდეოლოგიური ნარატივის დამკვიდრებას და ასე შემდეგ ეს აქსიომა ეს არის ორჯერ ორი ოთხი და მოდი შევთანხმდეთ ასე რომ ვინ დაიწყო ვინ შეუწყო ხელი ამ კონფლიქტის გახურებას და თუ ესე ვთქვათ განახლებას თუ ისეთი ცხელ ფაზაში გადაყვანას მე მგონი არც არის რთული გასაგები, იმიტომ რომ ვიმეორე ფორმულა ასეთია. მსხვილი გეოპოლიტიკური მოთამაშები ყოველთვის უქმნიან ერთმანეთს პროვოკაციულ სივრცეს იმისათვის, რომ მაგნიტოკა დასუსტდეს. შენ რამდენად ბრიყულად მოიქცევი, რამდენად ჩაერთვები, ამაშენს უკვე შენს მარიფაძე რო ეტყვიან და შენ შკუაზე გამოცდილებას და პოლიტიკულ ალღოზეა დამოკიდებული. აი ეს არის ალბათ მთავარი. მე მინდა რომ კიდევ ერთხელ ხაზე გავუსვა იმ გარემოებას, რომ საქართველოს როლი მსხვილი მოთამაშეების ბრძოლაში არის მინიმალური, მაგრამ საქართველოს აქვს თავისი როლი, მდგომარეობა, თავისი ადგილი გეოპოლიტიკურ სივრცეში და რაც მთავარია რეგიონალურ სივრცეში. ძალიან მნიშვნელოვანია ამ ადგილის სწორად გაგება, გააზრება, გამოყენება იმისათვის, რომ არა მარტო რომ თავი გადაერჩინო, არამედ შექმნა, რომ შექმნა ესე იგი, ესე ვთქვათ, შენი დაამკვიდრო შენი ფუნქცია თუნდაც რეგიონალური პოლიტიკის ჭრილში საკუთარი ხმა გააძლიერო, საკუთარი ქვეყანა სახელმწიფოს რანგში აიყვანო და ის მაინც გააკეთო, რომ შენ იყო მოსმენადირი რეგიონალური მასშტაბით, მსოფლიო მასშტაბით, ანგარიშს გიწევდნენ და ყოველთვის ცდილობდნენ, რომ იყო სამშვიდობო, ასე ვთქვათ, სამშვიდობო აქტივობის ფაზაში, შეძლო ის, რომ შენი მეგობრები, შენი მტრები просто შეიძლება მტრები შენ მეგობრებად აქციო აი ამის შანსი ნამდვილად არის და თუ ესეც ვერ მოახერხე ის მაინც გააკეთო რომ რეგიონალური მტრები შენს ტერიტორიაზე შეარიგო ერთმანეთს აი როგორც იყო მცდელობა ყარაბახთან დაკავშირებით მართალია ხელი შეგვეშალა მაგრამ ბევრად უფრო აქტიურად შეიძლებოდა მოქმედება ამ ხრივაც. მოდი დღეს ამი დავამთავროთ ჩვენი გადაცემა, იმიტომ რომ ვთვლი რომ პროცესები ძალიან სწრაფად ვითარდება, მდგომარეობა ხვალზე შეიცვლება, მაგრამ მთავარი გზავნილები, რომელიც შეიქმნა ეს ჩვენი გადაცემა, მე მგონი უკვე ითქვა, მე მგონი უკვე თქვენამდე მოვიდა ძვირფასო მაყურებელო. მოდი მომავალ შეხედრამდე დაგემშვიდობებით. თუ კითხვები გექნება, შეგვიძლია ჩვენ საიტზე ერიმეთზე გამოგვიგზავნოთ, მედია ერზე გამოგვიგზავნოთ, მედია ერის საიტზე გამოგვიგზავნოთ და ჩვენ შევეცდებით ყველა ამ თქვენ კითხვას მაქსიმალურად დროული პასუხი გავცეთ. ამით გემშვიდობებით, კარგად მზადდებოდეთ.